5 მიზეზი, რის გამოც უნდა ჩავაროთ საქართველოს უნივერსიტეტში ჟურნალისტიკის პროგრამაზე. ეს არის როგორც პრაქტიკაზე, ასევე თეორიაზე დაფუძნებული პროგრამა, რომელიც მუდმივად ახლდება ტექნოლოგიური ცვლილებების პარალელურად, რომ ჟურნალისტები მოამზადოს ბაზრის ახალი მოთხოვნების შესაბამისად. მიუხედავად ცვალებადი ბაზრისა, ჟურნალისტიკის ტრადიციული სტანდარტები, ღირებულებები და ფასეულობები ამ უნივერსიტეტში ისწავლება სიღრმისეულად და თქვენ იქნებით ამ ცვლილებებისთვის შეიარაღებული როგორც ახალი ცოდნით, ასევე ფუნდამენტური ღირებულებებით. გაცვლითი პროგრამები და ასევე შესაძლებლობები, რომ ევროპის სხვადასხვა ქვეყანაში თქვენ როგორც ჟურნალისტებმა მოამზადოთ სხვადასხვა ტიპის პროდუქტი, რომელიც გამოქვეყნდება ევროპულ ვებსაიტებზე, სტაჟირების შესაძლებლობები სხვადასხვა ტელევიზიასა თუ მედია საშუალებაში და ასევე უნივერსიტეტის ბაზაზევე მოწყობილი ტექნიკური საშუალებები სტუდიის სახით, სადაც თქვენ როგორც ჟურნალისტები იმუშავებთ და მოამზადებთ ჟურნალისტურ პროდუქტებს. საქართველოს უნივერსიტეტი განსაკუთრებულ ყურადღებას აქცევს საგამოძიებო ჟურნალისტიკის მიმართულებას. სწორედ ამ მიზეზით შექმნილია საგამოძიებო ლაბიც, რომელიც სტუდენტებს საშუალებას ასაძლევს მოამზადონ საგამოძიებო პროდუქტები პროფესიონალი ჟურნალისტების ჩართულობით და რაც მათ ასევე იმის საშუალებასაც აძლევს, რომ საკუთარი შესაძლებლობები გააცნონ გაცილებით ფართე აუდიტორიას.